თვეების განმავლობაში ბრიტანეთის სპეციალური სამსახურები აცხადებდნენ, რომ ქვეყანაში ტერორისტული აქტი იყო მოსალოდნელი. გუშინ კი ეს ვარაუდი გამართლდა. ადგილი, რომელიც პრაქტიკულად ყოველთვის ტურისტებითაა სავსე, ტერორისტების სამიზნედ იქცა. საკმაოდ ძლიერი ხმა იყო, სამი ხმა მაღალი გასროლა და შემდეგ უცებ დავინახეთ, როგორ გარბოდნენ ქუჩაში ადამიანები გიჟებით. What happened? რაც მათ და დანარჩენებმა გაიგონეს, პოლიციელთა მხრიდან მომხდარი გასროლა იყო. ოფიციალური წყაროების ცნობით, პოლიციამ თავდამსხმელს ცეცხლი მას შემდეგ გაუხსნა, რაც ის მანქანიდან გადმოვიდა და პარლამენტთან ახლოს მყოფი ერთ-ერთი ოფიცერის სასიკვდილოდ დაჭრა. თავდასხმა იმით დაიწყო, რომ მანქანა ვესტმინსტერის ხიდის გადაკვეთისას ქუჩაში მდგომ ადამიანებს შეეჯახა. დაშავებულთა შორის პოლიციის სამი ოფიცერია, რომლებიც დაჯილდოების ცერემონიიდან ბრუნდებოდნენ. მანქანა მოძრაობა პარლამენტის მიმდებარედ გააგრძელა და შემდეგ უკვე დანეთს შეიარაღა ბულმერსმა თავდამსხმელმა პარლამენტში შეჭრა სცადა. მანქანის შეჯახებით დაშავებულთა შორის იყვნენ ფრანგული სკოლის მოსწავლეებიც, რომლებსაც გასვლითი ტური ჰქონდათ ქალაქში. მოწმეთა თქმით, ერთ-ერთი მსხვერპლი მდინარეშიც კი გადავარდა. დაღუპულთა შორის არის თავდამსხმელიც, რომელმაც პარლამენტის შენობასთან პოლიციის ოფიცერი დაჭრა. რამდენიმე წუთში პოლიციამ ტერიტორია დაიკავა და პარლამენტის წევრთა ევაკუაციაც მოახდინა. ტერორისტებმა სამიზნედ ჩვენი დედაქალაქის შუაგული აირჩიეს, სადაც ყველა ეროვნების, რელიგიის და კულტურის წარმომადგენელი გრძნობს, რომ დაცულია მათი თავისუფლება, დემოკრატია და სიტყვის თავისუფლება. შეიარაღებულ პოლიციელებს ბრიტანეთში იშვიათად ნახავთ, მაგრამ არა ახლა და მომდევნო დღეებში. პოლიცია ამბობს, რომ ისინი ნებისმიერი განგაშისთვის მზად არიან და ქუჩებში დამატებით კიდევ არაერთი ოფიცერია მობილიზებული. ეგრეთ წოდებულმა ისლამურმა სახელმწიფომ ლონდონის თავდასხმამდე ზუსტად ერთი წლით ადრე მოაწყო რამდენიმე აფეთქება ბელგიის დედაქალაქშიც. ბრიტანეთის პოლიციის ოფიციალური წარმომადგენლები ამბობენ, რომ ეს იყო დღე, რომელსაც ლონდონი ელოდა, მაგრამ იმედოვნებდა, რომ არასდროს დადგებოდა. თუმცა ის, რაც მოხდა, რეალობაა.